გამარჯობათ. წინა ვიდეოში ვისაუბრეთ და დავპრინტეთ ჩვენი პირველი კოდი, რომელიც იყო Hello World. მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ, გავუშვათ პროგრამა და ის ამოგვიდებს, რა თქმა უნდა, Hello World. კი ბატონო, Hello World. დღეს ვისაუბრებთ უკვე ცვლადებზე. სულ არსებობს ორი ტიპის ცვლადი, val და var. და ვნახავთ თუ რა განსხვავებაა მათ შორის. პირველ რიგში მოდით აი აქ Hello World-ის მაგალითად, მაგალითად დავპრინტოთ Hello Luca. როდესაც გავუშვებთ, რა თქმა უნდა, უკვე აღარ დაეწერება Hello World, დაეწერება Hello Luca. და მოდით შემოვიტანოთ რაიმე ტიპის ცვლადი. მაგალითად, var დავარქვათ username მაგალითად, რომელიც იქნება string-ი და ამასაც მოდი დავარქვათ Luca. ანუ ჩვენ გვაქვს var-ი, ანუ ეს არის keyword, ცვლადის keyword-ი, რომელსაც უკვე დავარქვით username, აქ ნებისმიერი რამე შეიძლება დავაწეროთ, მაგალითად იყოს ამ შემთხვევაში ხა username. ეს ცვლადი არის string ტიპის, ანუ ორი წერტილი და შემდეგ უკვე string-ი, ნიშნავს რომ ჩვენ ავიღეთ string ტიპის ცვლადი, რომელიც უკვე არის Luca. მოდით ახლა დავწეროთ Hello Luca, ოღონდ ამ username-ის გამოყენებით. მაგალითად, წავშალოთ ეს Luca უკვე და დავწეროთ $-ის ნიშანი და username. როდესაც ჩვენ წერთ $-ის ნიშანს და რაიმე ცვლადს, ამ შემთხვევაში ჩვენ პირდაპირ ვიღებთ იმ მნიშვნელობას, რაც აქვს ცვლადს, ანუ Luca. ეს $, username-ი ამ შემთხვევაში პროგრამა აღიქვავს როგორც Lucas. როდესაც ჩვენ გავუშვებთ პროგრამას, როგორც წინა შემთხვევაში, ისევე ახლაც მივიღებთ Hello Luca. მაგალითად, ასევე შეგვიძლია შევცვალოთ username-ის მნიშვნელობა. დავწეროთ username, აღარ ვწერთ var-ს, უკვე დაწესებული არის ეს პირველ ჯერზე, მეორე ჯერზე პირდაპირ უკვე ვწერთ იმ სახელს, რომელიც ცვლადს მივანიჭეთ. username ამ შემთხვევაში და უდრის მაგალითად გიორგი. როდესაც ახლა გავუშვებთ პროგრამას, აღარ დაიწერება Luca, რადგან ჩვენ უკვე შევცვალეთ მისი მნიშვნელობა გიორგით. ანუ დაიწერება Hello Გიორგი. ეს username უკვე არის გიორგი და აღარ არის Luca. კი ბატონო, მივიღეთ Hello Გიორგი. ჩვენ ეს ცვლადი ჩვენ უკვე ავიღეთ რომ იყოს string ტიპის და მაგალითად თუ ახლა დავწერთ username უდრის მაგალითად 100 და მოგვინდება რომ იყოს ინტეჯერი. ეს უკვე იქნება error-ი, რადგან არ გვაქვს ამის უფლება. ჩვენ თავდაპირველად დავაწესეთ string-ად, შესაბამისად თუ ჩვენ შევცვლით მნიშვნელობას, უნდა შევცვალოთ აუცილებლად ისევ string-ით და არა თქვა ინტეჯერით ან ნებისმიერი სხვა ტიპით. რა განსხვავება ახლა var-ს და val-ს შორის? თუ აი აქ var-ის მაგივრად გვექნებოდა ჩვენ val, აქ უკვე გვექნება error-ი. როდესაც ჩვენ გვაქვს val ტიპის ცვლადი, მაგ შემთხვევაში val ცვლადი როდესაც გვაქვს, მაგ შემთხვევაში აღარ შეგვიძლია შევცვალოთ მისი მნიშვნელობა. ანუ თუ ვიტყვით რომ ვთქვათ val username უდრის Lucas, ეს ყოველთვის ესე იქნება და მისი შეცვლა აღარასდროს აღარ შეგვიძლია. განსხვავებით var-ისგან. თუ გვაქვს var-ი, მაგ შემთხვევაში რამდენჯერაც გვინდა, იმდენჯერ შეგვიძლია შევცვალოთ მისი მნიშვნელობა. მოდით ახლა ვთქვათ რამე ინტეჯერი ავიღოთ ცვლადად, მაგალითად var age, რომელიც იქნება int ტიპის. დავწეროთ რომ არის 30, უდრის 30. ახლა დავწეროთ რომ გამარჯობა, მოდი ეს დავშალოთ ცოტა ხანი, იყოს Luca. გამარჯობა Luca, შენი ასაკი არის 30. აქ უბრალოდ ვამატებთ your age is ისევ $-ის ნიშანი და age. რაც გვაქვს ცვლადად. ახლა დაწერს რომ გამარჯობა, ეს username $-ი და username უდრის Lucas, your age is და ცვლადი ამ შემთხვევაში age არის 30. ნახოთ რაც გამოიტანს. კი ბატონო, რაც თქვით, ზუსტად ის გამოიტანა. თუ ამ შემთხვევაში შევცვლით age-ის მნიშვნელობას და გავხდით 20, age აღარ იქნება 30, გახდება 20, შესაბამისად დაიპრინტება hello your age is 20.
და აღარ დაიპრინტება hello your age is 30. ასევე აქაც ანალოგიურად არ შეგვიძლია age int-დან გახდეს უცბად string-ი, ან მაგალითად ლუკას ან ნებისმიერ სხვა string-ის მნიშვნელობას უდრიდეს. და ასევე თუ აქ მაგალითად var არ გვექნებოდა და გვექნებოდა val, ამ შემთხვევაშიც გვექნებოდა error-ი. ნუ როგორც ვთქვით, არ შეიძლება დავაწესოთ მნიშვნელობა val ცვლადით და შემდეგ შევცვალოთ მისი მნიშვნელობა. ნუ აქ ვარ უფრო გვაწყობს ამ შემთხვევაში. კარგი, ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ეს ავიტანოთ თვალსაჩინოებისთვის. და აი აქ უკვე ჩვენ ვიცით, რომ დაიპრინტება hello luka username არის luka, your age is 30, ანუ 30. მოდით ახლა შევცვალოთ username-ის მნიშვნელობა და გავხადოთ მაგალითად გიორგი. და შევცვალოთ age-ის მნიშვნელობაც და გავხადოთ მაგალითად 42 სიტყვას. დავაკოპიროთ print-ი. და აი ახლა რა მოხდება? ამოდი print line გავაკეთოთ, უკვე ჩვენ ვიცით უფრო კარგად რომ აღვიქვათ. პირველ შემთხვევაში დაიპრინტება რომ სახელი არის ლუკა და მისი ასაკი არის 30 წელი. მეორე შემთხვევაში ჩვენ უკვე დავპრინტავთ რომ სახელი username არის გიორგი, რადგან უკვე ჩვენ შევცვალეთ username-ის მნიშვნელობა და ასაკიც შევცვალეთ, შესაბამისად იქნება ასაკი 42 და არა 30. ანუ პირველ შემთხვევაში დაიპრინტება გამარჯობა ლუკა, შენი ასაკი არის 30, მეორე შემთხვევაში დაიპრინტება გამარჯობა გიორგი, შენი ასაკი არის 42. აი ზუსტად რაც ვთქვით. კი ბატონო, და ერთი რაღაცაც შეიძლება ითქვას, აი აქ ჩვენ მივხვდეთ რომ ეს არის username-ი. მოდი ცალკეულად გავაკეთოთ, დავინახოთ. username-ი არის string-ის ტიპი. ჩვენ შეგვიძლია ეს საერთოდ არ დავწეროთ და ანუ პროგრამა ავტომატურად ხვდება რომ ეს არის string-ი. ლუკა არის ეს ცვლადი არის string ტიპის. ანალოგიურად აი აქაც ინტეჯერი შეგვიძლია მოვაშოროთ და არც არაფერი არ დაშავდება. ჩვენ ისედაც პროგრამა ავტომატურად ხვდება რომ ეს არის ინტეჯერი, ეს არის string. კი ბატონო, ეს მინდოდა რაც მე თქვა ამ ვიდეოში, შევხვდებით მესამე ვიდეოში.